ეს არის მეხუთე კითხვა სამყაროს ნიშნების მარათონის მონაწილეებისაგან, ისევ ნინო მეკითხება. ხალხური წმენა წარმოდგენების სხვადასხვა ყოფით მომენტებზე, ვთქვათ, მარილის თუ დაგებნა ხომ, ჩაითვლება სამყაროსეულ სიგნალად. ამაზე მე ჩავწერე ვიდეო, თუ რისაც შენ წამს და რასაც თვლი რომ ეს აი ამის სიგნალია, თუ ხელისგული მეფხანება ფულს მივიღებ, თუ მარილი დამეპნა ჩხუბი მექნება, თუ შავმა კატამ გადამირბინა რაღაცა ცუდი იქნება ხომ, თუ შენ ამის გწამს, ეს შენთვის დიახ სიგნალია. თუ ამის არ გწამს, არაფრი სიგნალი ეს არ არის, გარდა იმისა, რომ უი, ხანდახან მარილი დაიპნევა, ხანდახან ზეთი დაიქცევა, ხანდახან წყალი დაიღვრება, ხანდახან რძე გაგექცევა და ხანდახანც, არ ვიცი, წყალი ამორთქლდება ჩაიდანიდან. მერე რა?